პირველი მონაწილე, შორენა ჯინჭარაშვილი, აპლოდისმენტები. გამარჯობა შორენა, გამარჯობა. გამარჯობა, გამარჯობა. მე მახსოვს. მე ყველა მახსოვს. მე ყველა მახსოვს. თბილისელი მზადდება კალბატონი შორენა. განათლება საერთაშორისო ეკონომიკური ურთიერთობები, ეს უფრო თქვენი პროფილი არის, ბატონო. მე უყვარს შაურმა. და უყვარს შაურმა. ოღონდ ვირის არა და საყვარელი ცხოველი რატო არ გიწერია? არა. ვირი, ვირი. ვირი, ალბათ. აი, მე შაურმა გიწვარო. შაურმა ვირი. ხო და შაურმა და ეს მე მეაბა ვირიც, არა, ერთად. შაურმა უყვარს ვირის არა ოღონდ. აბა, რა ვიცი? შეგვიძლია დავიწყოთ, გაგვაცინეთ, გაგვაცინეთ. დავიწყოთ, ხო? ცოტა გამიწვიეთ, რომ რაღაცა შეგეგუოთ. მე მაინც უნდა აგიხსნა ნაცასები, ვიცი, იცი, მაგრამ მაინც. ზუგინე ჩვენ საერთოდ გავალთ და არ, როგორ გეკადრებათ ნიკოლოს? 5 წუთი გვაქვს. პირველი წუთი 50 ლარიანი, მეორე 100 ლარიანი, მესამე 200 ლარიანი, მეოთხე 400 ლარიანი, მეხუთე 1000 ლარი. წარმატებული წუთის შემდეგ შეგვიძლია თანხა ავიღოთ და წავბრძანდეთ, ან თუ გავაგრძელებთ თამაშს და მათ გაღიმებას ვერ შევძლებთ, სამწუხაროდ თანხას დავკარგავთ. მაგრამ თავი წესი. დღეს თუ სამწუხაროდ ხდება რა 1000 ლარს ვერიგებ, მაგრამ შეიძლება მოხდე სამ რჩეულში, რომელიც 24 რიცხვში 5000 ლარისათვის იბრძოლებს. სამი რჩეული ვაჟკაცი. კარგი სტიმულია. ხო, თვითონ ვარჩევ ვაჟკაცი რა ვირჩევ დღეს. სამი რჩეული. მზადვართ. წარმატებები. 3, 2 და 1. აქ რამდენია წუთში მოგება გიორგი? 50 ლარი. აა, პირველი კი. მე წუთში 70 ლარს ვიღებ. თუ ის ხო ადგილია. უკაცრავად, უკაცრავად დავიწყოთ. გაგეცინა ნიკა. გაეცინა აშკარად როგორ მარცხა. კი. არა, აი ამ ლაპარაკში გაგეგმი. არა, ხო, იმით გაეცინა დეტალები. აი ხალხს უფრო ხო ბლოკი გავამეოროთ. კარგი იყო, მაგრამ 100 არ გავიცინებ და იგი. მე წუთში 70 ლარს ვიღებ, თუ ის ხო ადგილია. უკაცრავად, უკაცრავად დავიწყოთ. გაგეცინა ნიკა. არ გაღიმებია არავის? ჩემი სიკვდილი. არა და მე მე არ მივხვდი ხუთი გაგეკცა თუ გაგეღიმა. Ну, машин თავიდან უნდა დავიწყოთ ერთ წუთს ათვა. ხდება ხო? სამი? კი. ფაქტია რომ ღიმილი კარგად მაჩვენე თუ გეღიმება. ეს ეს როგორ არის? გასაგები მე მე სახე მაქვს ბატონო ასეთი. ოდნავ მომღიმარი და რა უქნა ეხლა? კეთილი. ხო, კეთილი სახე მაქვს რა. ხო, ნუ კეთილი სახე. კარგი, აში გავაგზავნე უშები. 3 2 1. აქ რამდენია გიორგი წუთში მოგება? 50 ლარი, ხო? მე ერთ წუთში 70 ლარს ვიღებ. ის სხვა გადა სხვა ადგილია, ხო? კარგი, კარგი დავიწყოთ. მეძახიან, იმნაირი ხარ, იმნაირი ხარ. ეხლა კარგად მომისმინე ნიკა. მუშაობდი ქუთაისის მერის დივნად. ერთ წელიწადში 20-ჯერ შეცვალეს მერი. აი, რა ჩემი ბრალია, გეკითხები, იმნაირი თუ გავხდი რა. აა, ესე იგი, ამას წინათ სადღაც წავიკითხე, რომ ქალს, რომელსაც სექსი არ აქვს, აგრესიული ხდება. ვინ დაწერა ეს? რა სისულელია? ეხლა იმას ხო უნდა დაავტრიო, არა თავპირდა ხო უნდა დაალესო, არა ყველაფერი თავზე. ეს ხო იყო გიმილი. ხო იყო ეს გიმილი. კარგი. არის თუ არა ეს გიმილი? არის. კარგია. 50 ლარი შენია. მე ბათიეტრო გამეღიმა. 50 ლარი შენია. კარგი. ვაგზელებთ ალბათ. გადავიწყო? ვაგზელებთ, ხო? 3 2 1. გადაწყვიტე მესწავლა მანქანის ტარება, ხო და მივედი მასწავლებელთან. პირველ დღეს ყველაფერმა კარგად ჩაიარა. გადავატრიალე გასაღები, დავაჭირე გასფეხს, მაგრამ მასწავლებელმა მითხრა, ручნოის აწევა დაგავიწყდაო. მეორე დღესაც იგივე მოხდა, ручნოის აწევა დამავიწყდა. მესამე დღეს კარგად მოემზადე და მივედი. გადავატრიალე გასაღები, მივაჭირე გასფეხს, ამოვწიე ручნოი და ვეკითხები მასწავლებელს. ეხლა როგორია თქო და კაია, კაი, მეკითხება. მე უბნდება უფრო სწორად. ქორწინებამდე ქორწინებამდე სექსის მომხრე თუ ხარო, მეუბნებიან. ისე ვიდის ჩემი საქმე ნიკა, ქორწინებამდე კი არა, გასვენებამდე მომასწრებინა რას დავეძებ. ექიმი უნდა გამოსულიყავი და ჩემ შეყვარებულს ესე მაგრად ვაკოცე, ესე მაგრად ვაკოცე, ესე მითხა შენ გაიხარე იჟოგა მომიხჩინეო. ნიკოლოს, ისევ და ისევ შენ. კარგი, მე მომატიეთ. ისევ და ისევ შენ. 100 ლარი შენია. და. და. კარგი, ძო. აა სხვა სპეციფიური უმორია, როგორც მივხვდით, ვაგზელებთ, ალბათ. ვაგზელებთ, თუ არ ვაგზელებთ, არ ვიცი. 100 ლარი გაქვს, წინ 200 ლარია, კარგად დაფიქრდი. მოდი, მოდი გაგატანა მასლას. აპ, პარაპარა. ჯერადრია, პარაპარა. იმ აქ რაღაცეები, მაგრამ რა ვიცი. მაგრამ მაიც დაფიქრდეთ. აუ, არა, შევწყვეტ, გაიგე. 100 ლარზე შეწყვეტ და თამაშ. იმ აქ რაღაცა მეშინია, რომ არ გაგეცინოს. კარგად დაფიქრდი. თუ ისე რომ მოყვე ჩემი შევწყვეტ. ისე რომ მოყვე, ნუ ალ ერთს მოყვე. შევწყვეტ, ერთი მოყვე, თუ გინდა ისე და შევწყვეტო თამაში. თამაშგარე ერთი შეიძლება. თუ გინდა, თუ გინდა. არა, ზრაზე. ისე უბრალოდ. აუ, ვერ გადავიწყვეტე. ხო, გულისად ეს. ხო. გულიზა. კეთილი ნება. აი, შევწყვეტ, მაგრამ პროსტა მოგიყვები. ყველა საცურო მეცაა. ხო.
აი ხალხი რო სიცილის ვარდება იატაკზე და ფართხალებს. ო ეგეთები. დაცემა ხუ. ეგეთები ბევრი მაქვსო. ეგეთები. სოფელში ვიყავი ამასთანად. იქ გოგოები მოკლეკაბას რომ ჩაიცმენ, ბიჭები აშტერდებიან ხოლმე. ხო და მეც გადავწყვიტე, ჩამეცვა მოკლეკაბა. ჩავიცი, გავედი ბიჟაზე და დავდექი. შემომხედა ერთმა ბიჭმა და ასე მითხრა, უი, კაი გამახსენ და ღორზე უღელი მაქვს დასადგამიო. ჰოროსკოპით ვარ ქალწული, ახლა ერთი კაი თხის ქარას გაასწორე და აი ხო ეს აქ შეიძლება რაღაცა, მაგრამ ბარაბარა ბამ ბარაბამ ბარაბამ ბამ ბარაბარა ბამ ბარაბამ ბარაბამ ერთი წალი საყარელი ასვარი არის და რამდენ 60 წუთი და რაღაც შეიძლება აყოლ წვეთებით გავაციოთ.